სამწუხაროდ თქვენი საკითხი ვარ ყოფითად გადაწყდა. ასე რომ ხვალდილით განცხადება უნდა იყოს. პირი სიძულება დაწეროს განცხადება დაკავებული თანამდებობიდან წასვლის თაობაზე სისხლის სამართლის დანაშაულია. Tu მოსამსახურე სამსახურს საკუთარი ინიციატივით დატოვებს, ის კომპენსაციას ვერ მიიღებს. Tu თვლით, რომ საჯარო სამსახურიდან უკანონოდ გაგათავისუფლეს, ან ირღვევა თქვენი შრომითი უფლებები, მიმართეთ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს, უფასო იურიდიული დახმარებისათვის.